26 წლის გურამ ხაჩიძე, ჯანღონით სავსე ბიჭი ახლა უგონო მდგომარეობაშია და კლინიკების კი არ იღებენ. წმინდა ბარბარეს დღესასწაული საბედის წერო აღმოჩნდა გურამისთვის. მცირე ალკოჰოლური თრობის ქვეშ მყოფმა ბიჭმა თავის ოთახში დაიძინა. ძილის დროს გული აერია, რამაც სასუნთქი გზები გადაუკეტა. ჟანგბადი ტვინს აღარ მიეწოდებოდა და კომაში ჩავარდა. ამაზე მეტი ტკივილი. ამაზე მეტი ტკივილი არ არსებობს. როდესაც უყურებ ყოველ დღეში შვილს როგორ იყო ქმედო. მე უმწევ. უბედურება კი ისაა, რომ გურამს არც ერთი კლინიკა იღებს. ამის მიზეზი კი ისაა, რომ იგი სრულებით უკონტაქტოა. ამჟამად იგი საექთნო მომსახურების ცენტრში წევს. გურამის საბრალო დედა ყოველთვიურად 6600 ლარს იხდის, თუმცა ქალს ყველანაირი რესურსი ამოეძურა. ბიჭს თავის ქალიდან ძვლები ამოუღეს და ახლა საჭიროებს იმპლანტების ჩასმას. გურამს ასევე ესაჭიროება თავში შულტის ჩაყენება. სად იშოვოს ფული საბრალო დედამ? აი ასე გამოიყურებოდა გურამი იმ საბედისწერო დღემდე. ღმერთო, ასეთი ვაჟკაცი მიწამ როგორ უნდა შეჭამოს? არა, ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. კვალიფიციური ექიმები ძალხონეს არ იშურებენ გურამის გადასარჩენად, თუმცა ბიჭს ბევრი ოპერაცია ესაჭიროება, რაც პატარა თანხებთან არ არის დაკავშირებული. კეთილო ადამიანებო, თქვენ მიერ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ამ ვაჟკაცი ბიჭის გადარჩენაში დიდ წვლილს შეიტანს. სიცოცხლის წამზომი ჩართულია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.